მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt და დღეს შემოგთავაზებთ Getting Over It, რომელიც იცით ბევრმა ეს თამაში, მაგრამ შემარხსა ჯერ არ დადებულა, საკმაოდ ბევრმა YouTuber-მა გადაიღო, როგორც ქართველებმა, ისე უცხოელებმაც, ასე რომ გადავწყვიტე შემომეთავაზე მინა თქვენთვისაც. Ну, საკმაოდ სახალისო თამაშია, სახალისო თქვენთვის და ჩემთვის, რა თქმა უნდა, ნერვების მომშლელი. Მოდით ნახოთ სამდე გავალთ. ჩავიწერე რამოდენიმე წუთის წინ და მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ ვითამაშე, რომ გამერკვია თუ ეს მაუსი როგორ ამოძრაო და როგორ გადავაადგილდე. ასე რომ წავიდეთ, ნახოთ სამდე გავალთ და როგორ მოგვიშლის ნერვებს ჩვენი თამაში. Ну, აქ ასე ავიდეთ, ASM შვენივრად წავავლოთ და საკმაოდ ძნელია. Amis gamoqeneba sakmaud znelia urosi kho uro as oh yes gadaoedit shvenieria gadaoedit as lamazat e ra psikhia bicho es tsavida as adi egre nuqnesi khar chemozmao tsavida tsavida bicho kinagam gadaoardi ara gadao tsavida as shvenieria shvenieria jerjerobit kargat mivdivart miwadekit ragats a qdes da nakhot აკ არა არა ასე ვერა ვარ ხო აი ასე უნდა წავავლო ეხა არა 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 ცუდად დავდე მაგრამ არა უშავს რა თქმა უნდა ავალ და ნახეთ იმენა რა ნერვების მომშლელია წავიდა ოპა ხადაობ აწიე ეგრე არა ხადაობ ჩემი არ გეგონოთ მეგობრებო რომ ადვილია და ასე შემდეგ ნახე უბრალოდ ოპა აწი აც არა ასე გადავარდები უკან იასნათ ეხა. კაროჩე ჯერ უნდა ავიდე აი ამ კლდეზე, პატარა კლდეროა გამოშვერილი, რაც გინდა დაარქვით. აი ეს უნდა მოვდო, მარა ვერდები მენა. ნახე, არა, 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 მოიცა, მოიცა, მოიცა. ასე დავკრავ ეხა. ოპ, ოპ. წავიდა. აი ეს შვენიერია, შვენიერია, გდავ. არა, არა. არა უშავს, არა უშავს ავალაკ. აი ესე ყურეთ. ოპა. აი შვენიერია, აქ ავედით და ეხლა, ეხლა უნდა შევწდე აი ეგ, მოიცა, ცოტა გადმოვალა ესე. რა ძნელია. ოპა. დადი. არა, არა. ეგრე, ეგრე, ეგრე. აჰა. ეგ არის, სიო, აქ ავალთ ხა? შვენიერია, შვენიერია, ნუ ეხლა უნდა ავიდეთ აი აქ სადღაც. შეტენილია ხეები, სახლები და ყველაფერი. თუ ასეთი თამაში გინდათ რომ გამოვიდეს კიდევ და რაიმე სახალისო ვიდეოები დავდო, რა თქმა უნდა დაალაიქეთ და აუცილებლად შემოგთავაზებთ მსგავს ვიდეოებს. იმედია მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, გრძნობ რომ აქტიურობთ თქვენც და კინაღამ ჩამოვარდი აქ. და მიხარია რომ უკვე ავადით 18000 გამომწერზე და ასევე გეტყვით რომ 20000 გამომწერზე გვექნება გათამაშება, ძალიან მაგარი გათამაშება, ეს არ იქნება Clash Royale-ის აკაუნთი ან მსგავსი რაღაც. ეს იქნება ნიუთი, რომელსაც გავათამაშებ, რამოდენიმე ნიუთი იქნება და აჰ, კინაღამ ჩამოვარდი და აუცილებლად მიიღეთ მონაწილეობა ყველამ. ამისთვის კი საჭიროა ავიდეთ 20000 გამომწერზე და აღარაფერი გიკლია და აქ ვერ ხვდები, როგორ უნდა ავიდე. აუ, გადაობ, ისევ დაბლა ჩამოვედი. კაი, წავალთ, არა უშავს, არა უშავს, გადავალ, მეგობრებო, გადავალ. არ არის პრობლემა. Ну, აქ ასე უნდა ახტე. ნახე, რეებშვება ჩემი. გადაობ, წავიდა, მოიცა, მოიცა, მოიცა. აქ ასე დავრდგე. ასე უნდა ახტეთ აქ. აუ, რა ძნელია, მეგობრებო, ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია. წავიდა. ოპ. ოპ. წავიდა. წავიდა, წავიდა, წავიდა. Ну, აქ ხატაობ. რა ძნელი დასამორჩილებელია, იმენა ფსიქია მასტი. ნახე. ნახე, კი არ მემორჩილება. ოკეი, კაი, ავალა ეგ, მაინც ავალ. შანსიერა, მაინც ავალ. ოპა, აი. კაი, გადაო, მე გადავება ეს იმენა. ოპა. ასე, ლამაზად, აი ხომ უნდა დავშდია ეგ. წყნარად, წყნარად. Ну, психоб. კაი, ბიჭო. მე გადავება ეს. წავიდა, წავიდა, წავიდა. დაჯექი. ვერ დავიმორჩილე იმენა. ნერვებზე ვიშლები, აი ხლა ძალიან, მეგობრებო. და ჰუ. ოპა. არა. აიმე. აი ესე. აი ესე და ახტი. ოპა, ეგრე.
Tajeki jak. Tajeki. Tajeki, cnarat. Cnarat. Sedmet i modzrowe biskare się, ta siediak. Szeci. A dira? A egry. Opa. Szwenieri, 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 a ek. Mode, mode. Ara! Gadałczyt, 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 gadałczyt. Egry. A ech lajku na ujde. Zanuszę chodzi. Ase, dajeki, egary. Szwenieri, char, szwenieri, char. Zawida ech la, kawidet. Da, sachse mi da, asla. Opa. Da, akwerch debi, rogorna, awidecha. Akwerch deba. Ara! Gadałczy. Kiedyka i się dawla arczawedi. Gadał. Trilat, trilat. A aku naucht et. Kasa gebi, aku naucht etecha. Mój tajek, tajeki. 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 A! Auecha gadamek et a. Achla gadamek et a. Cawida. Cawida. Ase. Hopa! Ara! Aegre. Gadałczy, kide. Kide gadałczy, mego brebe. Meram denedu. Ukwedał, nachot, raz uizał, techlada, aku naochte. Hopa! Egre! Genacole, sahol! Egari! Auedit! Auedit! Szeguilia jest, ukwedał amugame. Ukwenenela amugame, poela persimitoro, sur, ragac, meore, tamashob, rogort, suka git harit, ta ak tajeki, mego baro. Tajeki. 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 Au, nerwes myśli, sarżdeba. Waimek inagam gadawardi. Waimek inagam gadawardi, da nerwebi mak me gorebo, zanashlili. Aese. Takari, egre. Szwenieriam, szwenieriak. Aj, tajeki jak, tajeki. Nupsi hop. Nupsi hop. Hopa. Ara, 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 achalat, achalat, achalat. Hopa, egre. Genatsuale, sagol. Auedit zemot, auedit tam iwitzet zeuit, tam nachot Zatam de miwal, akrat kwam nau nauchtet Wamugamew, nenela, mego brebo imedi ardatz ertragat zuazrobebs ro Arizit tamashi orat kwam da aru izit tamashi imitoro Meoret tamashab rogorz gitxarit Meoret ra artz gau miwitaz ina tamashi brol Txewxede ma interesem da twice rogorwa miwazrawe bina mausi da sesemdek da Opa da Ara! Waime, waime! Aese Ara! Gata oba kisew dabla txamoeti, da aua lisewak. Arari problemo, brodot. Tawaria amaz ar txautz de. Zauida, ak tajeki mego baro. Opa. Ara, ara, egari. Xuenieria, xuenieria. Ai, tajeki. Ai, kueroa je, nimena. Taje. Aese. Aige, takari eja. Opa, aese, lamazat. Ech latzut aket gat modi. Ah! Me gata oepa ez. Ramagrat me gata oepa. Ek dajeki, midi. Ase. Ase, takari, opa. Dajeki eklaket. Ara, ara. Dajeki. Dajeki. Echa una oidet. Echa una oidet. Ah, modi, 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 sad midi jar, modi. Dajeki. Dajeki. Ara. Ratsnelia me gobrebo ar megona aseti tsneli to ikneboda. Ara! Werra, werra, iku nauide asianshi ise ar damamtavreb videos, nauide ik. Awal, awal. Opa, tajeki ak. Tajeki. Opa. Ase. Iku nauide zevit kldeze. Lamazat haik motavsteba es biçi, patara biçi. Da, akuna daukrat echa. Gadamodi, au ara. Opa, aese. Opa, da. Aese, aese. Moitza, moitza. Moitza ek tajeki, ak tajeki. Cknarat, cknarat. Cknarat. Nu mozrao, zedmeti mozrao izgarashe da. Opa, da, opa. Tajeki ise. Ramden jirdash da. Moitza, opa. Da, akidan tu chamowardi? Akidan tu chamowardi? Tam taure bulia sakme. Aese.
აა ხათაობ ჩემი კინახამ ჩამოვარდი დაბლა წავიდა ოპა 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 ესე არა ნუ არ ვიცი აზრი აღარა აქვს ზემოთ ასლას ძალიან მომიშალა მანერები მაგრამ რა ვიცი იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო ნუ არაფრის დამტრევას არ ვაპირებ რა თქმა უნდა მაგრამ რა ვიცი იმედია მოგეწონათ ნახავ ასეთ თამაშებს თუ მოგეწონათ ეს თამაში აუცილებლად გადავიღებს გავს ვიდეოებს იმედია დალაიქებთ და კომენტარებს როგორი ვიდეო გამოვიდა და მომავალ შეხვედრამდე და იაქტიურეთ ჩემო მეგობრებო